უკვე მეორედ საქართველოს ბანკი მსოფლიოში საუკეთესო ციფრულ ბანკად დასახელდა. გავლენიანი ბრიტანული გამოცემის Global Finance-ის 26-ე ყოველწლიურ დაჯილდოებაზე ბანკმა გაიმარჯვა და საერთო ჯამში 6 საერთაშორისო ჯილდო მიიღო. მთლიანობაში კი მიმდინარე წელს საქართველოს ბანკს უკვე 10 პრიზი აქვს. მათ შორის პირველი აღიარება ხელოვნური ინტელექტის გამოყენებისთვის ფინანსურ სექტორში. რომელი მიმართულებები იყო წელს ბანკისთვის წარმატებული და რას ნიშნავს ეს აღიარება ფინანსურ ინსტიტუტისთვის? თემაზე საქართველოს ბანკის ციფრული საბანკო მომსახურების დირექტორთან გიორგი ვახტანგიშვილთან ერთად ვისაუბრეთ. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა გაცემაში სტუმრობისთვის. AI-ის ნაწილს აუცილებლად საგანგებოდ შევეხები, იმიტომ რომ იმდენად მასშტაბურად არის დღეს ხელოვნური ინტელექტის თემა ყველა მიმართულებით წარმოდგენილი და განსაკუთრებით საინტერესოა მისი დანერგვის მექანიზმები და მეთოდები საფინანსო სექტორში, რომ ეს აუცილებლად ცალკე ამ თემას ცალკე შევეხები. თუმცა თავდაპირველად ჯილდოზე, რომელიც მე უკვე აღნიშნე, საუკეთესო ციფრული ბანკი Global Finance-ის ეს ჯილდო რას ნიშნავს? ასევე მაყურებლისთვის საინტერესო იქნება რა კრიტერიუმების საფუძველზე გაიცემა ეს ჯილდო, რა მთავარ დაუშვათ რას უნდა აკმაყოფილებდეს ბანკი რომ ეს ჯილდო მიიღოს და მე უკვე გადავიდეთ სხვა თემებზე. რა თქმა უნდა, მივესალმები მაყურებელს პირველ რიგში. Global Finance არის ბრიტანული გამოცემა, რომელიც ყოველწლიურად მსოფლიოს მასშტაბით ავლენს საუკეთესო ციფრული ბანკის გამარჯვებულს, რომელიც მრავალი სხვადასხვა კატეგორიის მიხედვით ხდება გამოვლენა, როგორც ქვეყნის, რეგიონის და შემდეგ უკვე ბოლო ეტაპი არის, რომ გლობალურად მოხდეს საუკეთესოს გამოვლინება. Global Finance-თან თანამშრომლობს საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია Infosys, რომელიც აფასებს ყველა იმ ბანკს, რომელიც მონაწილეობს ამ დაჯილდოებაში, როგორი არის მათი ციფრული სტრატეგია, რა არის ის ტექნოლოგიური და ინოვაციური სიახლეები, რომელსაც ისინი თავაზობენ საკუთარ მომხმარებლებს, როგორი არის ამ სიახლეების ათვისება და როგორი არის, ასე ვთქვათ, ციფრული ტრანსფორმაცია ტრადიციული ბანკის, რადგან მათი მომხმარებლები რამდენად კარგად გამოიყენებენ ამ ციფრულ სერვისებს. ეს არის სხვადასხვა კატეგორია, სხვადასხვა მიმართულებით, რის მიხედვითაც ხდება უკვე შეფასება და შემდეგ უკვე გახდება საუკეთესოს გამოვლინება. და ძალიან წარდგენა როგორ ხდება? თავად Global Finance არჩევს დაუშვათ ვინ უნდა მიიღოს მონაწილეობა ამ კონკურსში თუ პირობითად მაგალითად თავად საფინანსო ინსტიტუტები მიმართავენ და მერე ის იღებს უკვე გადაწყვეტილებას. არჩევა როგორ ხდება? თავად საფინანსო ინსტიტუტები იღებენ მონაწილეობას, ანუ მიმართავენ და მერე უკვე ხდება. როგორც ტრადიციული ბანკები, ასევე ფინტეკ ორგანიზაციები უკვე და წელს ძალიან მრავლად იყო წარმოდგენილი ფინტეკ კომპანიები სხვადასხვა მიმართულებით. მასშტაბისთვის რომ ვიცოდე, დაახლოებით მაგალითად რამდენმა ფინანსურმა ინსტიტუტმა მიიღო მონაწილეობა? დაახლოებით არის 150-მდე ფინანსური ინსტიტუტი, მათ შორის არის Bank of America, Citi, Revolut, DBS ბანკი, Arab ბანკი, თითქმის ყველა კონტინენტიდან, ჩვენი რეგიონიდან მათ შორის და ეს არის რაღაც ორეტაპიანი, იმიტომ რომ პირველ ეტაპზე ხდება ქვეყნის ჭრილში გამოვლინება, ქვეყანაში ვინ არის გამარჯვებული, ასე ვთქვათ, საუკეთესო ციფრული ბანკის ჯილდოთი, შემდეგ უკვე რეგიონალურად ჩვენ ამ შემთხვევაში ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის მასშტაბით მივიღეთ მონაწილეობა და მან ორივე კატეგორიაში, როგორც სამომხმარებლო მიმართულებით, ასევე კორპორატიული მიმართულებით გავხდით საუკეთესო ციფრული ბანკი და ბოლო ეტაპი არის უკვე რეგიონალურ გამარჯვებულებს შორის გამოვლინება, თუ ვინ არის საუკეთესო გლობალური კონკურენციის გაწევა, ვისთვის გიწევდათ მაგალითად რეგიონის მასშტაბით, რომელი ქვეყნის საფინანსო ინსტიტუტებისთვის მაგალითად ეს არის თურქეთის რეგიონი, სადაც იშბანკი იყო, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, ევროპული, ასე ვთქვათ, ბანკები, როგორც არის M-ბანკი, BBVA, Revolut მათ შორის, ასე რომ მთელი მსოფლიოდან ყველაზე დიდი რესურსების მქონე ბანკებიც, რომლებიც მრავალ 100 მილიონიან ბაზარზე ოპერირებენ, ისინიც კი იყვნენ აქ მონაწილეები ამ დაჯილდოებაზე და საკმაოდ, ასე ვთქვათ, რთული და კონკურენტული გარემო იყო მაკუთხით. რას ცვლის ახლა ეს ჯილდო თავად საქართველოს ბანკისთვის იმის გათვალისწინებით, რომ გაქვთ ამბიცია, რომ რეალურად ციფრულ ნაწილში იყოთ საუკეთესოები ჩემთვის როგორც მომხმარებლისთვის რა იცვლება ამ შემთხვევაში? რა იცვლება თქვენ ახლა ახსენეთ, რომ ორივე სეგმენტია, ანუ კორპორატიულის და საცალოს. რა იცვლება ჩვენთვის მომხმარებლებისთვის, ესაა ძალიან მნიშვნელოვანი და რა პასუხისმგებლობას გაკისრებთ საუკეთესო ციფრული ბანკის სტატუსი? პირველ რიგში ჩვენი მომხმარებლებისთვის მსგავსი ტიპის აღიარება არის ნიშნული იმის, რომ ისინი საქართველოს ბანკისგან იღებენ მსოფლიოში აღიარებულ საუკეთესო სერვისს ხარისხობრივად, რაც ჩვენ მეორეს მხრივ გვაძლევს ძალიან დიდ
мотивაციას, რომ კიდევ უფრო მეტი სიახლე შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებლებს ჩვენი ციფრული არხებით, მეტი ინოვაციური პროდუქტი მივცეთ მათ და საქართველოსთვის ჩემი აზრით ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, რადგან სოფლიო მასშტაბზე მსგავსი ტიპის აღიარება არის, ასე ვთქვათ, ნიშანი იმის, რომ საქართველოში არის ინტელექტუალური და პროფესიული რესურსი იმის, რომ სოფლიოში საკმაოდ კონკურენტული ციფრული პროდუქტები შეიქმნას. სიახლის შეთავაზების კუთხით, მაგალითად, რა სიახლეს უნდა ველოდოთ საუკეთესო ციფრული ბანკისგან, თუნდაც მიმდინარე წლის ბოლოს ან მომავალ წელს? კი, წელს უკვე მომხმარებლებისთვის ძალიან ბევრი სიახლე იყო, რაც გავაზიარეთ, ასე ვთქვათ, სასაჩუქრე ბარათები, რომელიც დღეს საქართველოს ბანკის მობილ ბანკიდან პირდაპირ შეუძლიათ, რომ შეიძინონ. გარდა ინდივიდუალური კომპანიებისა, უკვე სავაჭრო მოლების სასაჩუქრე ბარათების ყიდვაც არის შესაძლებელი. სულ ახლახან, ასე ვთქვათ, შესაძლებელი გახდა ყისიერი გადარიცხვები არა მარტო საქართველოს შიგნით, არამედ საქართველოს გარეთ ბარათიდან ბარათზე. ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია ნებისმიერ უცხოურ ბარათზე ყისიერად გადარიცხოს დოლარი, ევრო, ფუნტი და პირიქით გადმოირიცხოს თანხა. და ასახვა რამდენ ხანში ხდება? წამში. ასე რომ ძალიან გამარტივდა და კიდევ უფრო მეტად აჩქარდა ეს ყველაფერი, თუმცა უახლოეს მომავალში კიდევ ბევრ სიახლეს პირდებით, კიდევ უფრო მეტად გავუმარტივებთ მათ ყოველდღიურ საჭიროებებს კომუნალური გადახდების მიმართულებით და ასე ვთქვათ ხელოვნური ინტელექტი რომ ახსენეთ, მოგეხსენებათ ჩვენ წლებია უკვე ხელოვნურ ინტელექტს ვიყენებთ, ერთ-ერთი ასეთი პროდუქტი მომხმარებლისთვის არის ჩატბოტი, რომელიც ყისიერად ეხმარება და მხარდაჭერას უწევს ჩვენს ციფრულ არხებში მომხმარებელს თუ ამის საჭიროება აქვს. დაახლოებით მომართვიანობის თითქმის ნახევარს სრულად ავტომატურად ხელოვნური ინტელექტი უმკლავდება და ასაფორთებს მომხმარებლებს, მაგრამ უახლოეს მომავალში ახალი გენერაციული ხელოვნური ინტელექტზე დაფუძნებული ჩატბოტი გვეყოლება, რომელიც დაახლოებით აორმაგებს ხარისხობრივ მომსახურებას მათთვის და კიდევ უფრო უკეთესი სერვისი დახვდება მომხმარებელს. რამდენად აქტიურად იყენებენ საქართველოს ბანკის მომხმარებლები რეალურად ციფრულ არხებს? ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის ერთგვარი იმის მანიშნებელი იქნება, რამდენად აქტიურად ვართ დაუშვათ ტექნოლოგიების გამომყენებლები, იმიტომ რომ საქართველოს ბანკი ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკია და სწორედ ამის გათვალისწინებით ვკითხულობ. რამდენად აქტიურები არიან თქვენი მომხმარებლები, როდესაც ციფრულ არხებს იყენებენ თქვენი ბანკისას? საკმაოდ მაღალი არის უკვე საქართველოში ჩემი აზრით პენეტრაცია მომხმარებლების ციფრულ პროდუქტებთან მიმართებაში. ჩვენ დღეს უკვე 1,750,000-ზე მეტ მომხმარებელს ვემსახურებით ჩვენი ციფრული არხებით, რომლის ნახევარიც ყოველდღიურად იყენებს ჩვენს მობილ ბანკს. დაახლოებით 70%-ზე მეტი სერვისი და პროდუქტი, საბანკო პროდუქტი ციფრულად იყიდება დღეს და რაც იმის მაჩვენებელია, რომ საკმაოდ მაღალი არის ათვისება მომხმარებლის მხრიდანაც და მოლოდინები ბანკისგანაც, რომ ბანკის მიმართ, რომ მათი სერვისები უფრო მეტად გაციფრულდეს, ავტომატიზირებული გახდეს და მყისიერი გახდეს მათთვის ხელმისაწვდომობა, ზუსტად ეს არის ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ კუთხით კიდევ უფრო მეტი გავაკეთოთ და შევთავაზოთ ჩვენ მომხმარებელს. კი ბატონო. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ჯილდო არის AI-ის ნაწილში. რა ჯილდოა და რა გახდა მთავარი მიზეზი, რის გამოც ეს ჯილდო მიიღეთ? გარკვეულწილად უკვე აღნიშნეთ, თუმცა მთლიანობაში მთავარი მიზეზი და კრიტერიუმი რის საფუძველზეც დაუშვათ AI-ის ნაწილშიც იყო აღიარებული საქართველოს ბანკი. ხელოვნური ინტელექტის ფინანსურ სექტორში გამოყენების ზოგადად ეს დაჯილდოება წელს პირველი იყო Global Finance-ის მიერ და აღსანიშნავია, რომ პირველად მივიღეთ მონაწილეობა და გლობალური მასშტაბით აღიარება მოვიპოვეთ. რეალურად ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპის მასშტაბით როგორც ფიზიკური პირების, ასევე კორპორატიული მიმართულების კუთხით გავიმარჯვეთ და ამავდროულად მსოფლიოს მასშტაბით პრემიალური მომსახურების კუთხით მივიღეთ ჯილდო. საქართველოს ბანკი 10 წელზე მეტია უკვე ხელოვნური ინტელექტს და მანქანური სწავლების მოდელებს იყენებს. მომხმარებლებისთვის რომ მარტივად განმარტო, როდესაც ისინი ასრულებენ მაგალითად ტრანზაქციას, იმისათვის რომ შევამოწმოთ, რომ ურისკო იყოს ეს მათთვის ტრანზაქცია, რაიმე სახის, ასე ვთქვათ, პროცედურული შემთხვევას ხო არა აქვს ადგილი, ამის დაზღვევის მიზნით ხელოვნური ინტელექტის მოდელები ამოწმებენ, რამდენად ვალიდური ტრანზაქცია არის და ვიჭერთ, ვაჩერებთ მსგავსი ტიპის არასანქცირებულ პირობითად ოპერაციებს და ამით მომხმარებლებს ვეხმარებით, რომ მაგალითად დავიცვათ გარკვეული რისკებისაგან. თუმცა ამის გარდა ჩვენ ხელოვნურ ინტელექტს ვიყენებთ როგორც დაკრედიტების ნაწილში, პირობითად აქამდე თუ რამდენიმე დღე ან კვირა შეიძლება დაჭირვებოდა იმისთვის, რომ დამტკიცებულიყო საკრედიტო
საკრედიტო ლიმიტი და შემდეგ ამის გაცემა მომხდარიყო. დღეს სულ რაღაც 1 წუთში არის შესაძლებელი მობილ ბანკში რომ ასე ვთქვათ ნახოს მომხმარებელს მისთვის ხელმისაწვდომი ლიმიტი და შემდეგ გაიაქტივოს. ძალიან მნიშვნელოვანი თემა შეეხეთ და პრაქტიკულად ამასწარეთ აი ეს ნაწილი. რეალურად შეგვიძლია თუ არა იმის რა ფორმით გამოიყენება ხელოვნური ინტელექტი სწორედ საბანკო პროდუქტებთან მიმართებაში ისეთი როგორც არის სესხი. ამას აქვს მომხმარებლისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა და რამდენად აქტიურად იყენებენ საქართველოს ბანკის მომხმარებლები აი ამ მეთოდს და რამდენად დაცულია დაუშვათ სისტემა იმისგან რომ რაიმე მნიშვნელოვანი რისკ ფაქტორები იქნას თავიდან აცილებული, იმიტომ რომ როდესაც ფიზიკურად მიდიხარ ბანკში და სესხის აღებების სურვილი გაქვს, შესაკრედიტო ოფიცერი ძალიან დეტალურად რაღაც კონკრეტულ საკითხებს გეკითხება, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ერთგვარად გამარტივებულია ბოლო წლებში განსაკუთრებით მცირე მოცულობის სესხების აღება, თუნდაც იგივე ინტერნეტ ბანკში, მთლიანობაში ეს გარკვეულწილად მაინც არ არის ისეთი მასშტაბური, როგორიც დაუშვათ ხელოვნური ინტელექტის ბოლომდე ჩართვის შემთხვევაში იქნებოდა, ხო? ამიტომ საინტერესოა რა ნაწილით იყენებთ და რამდენად უსაფრთხოა თავად საქართველოს ბანკისთვის ამ სქემის გამოყენება. ნუ რა თქმა უნდა, პირველ რიგში უსაფრთხოება და მომხმარებლის ნდობა ჩვენთვის მთავარია. შესაბამისად, ის ყველა ტექნოლოგიური სიახლე, რაც შეიძლება მომხმარებლისთვის ან ბაზარზე გამოგქონდეს, რა თქმა უნდა, უპირველესად ეს უნდა იყოს დაცული, უსაფრთხო და ზოგადად ბანკი ალბათ ყველაზე რეგულირებადი ორგანო არის. შესაბამისად, დაკრედიტების ნაწილშიც არის ძალიან ბევრი ეტაპი, სადაც მნიშვნელოვანია, რომ რეგულატორთან მიმართებაში თანხმდრაში ვიყოთ და მეორეს მხრივ უსაფრთხო პროცესი იყოს მომხმარებლისთვის. დაახლოებით რომ გესმოდეთ, რომ არ ქონდეს პირობითად მარტივად სესხის აღების შესაძლებლობა, რომელთა მისი გადახდის პრობლემა, რადგან ჩვენ ძალიან მძიმე პერიოდები გავიარეთ, როდესაც ადამიანები იღებდნენ სესხს და მერე ვერ აბრუნებდნენ. სწორედ ამიტომაც ვკითხულობ ამ ნაწილს. მაგ კუთხით არაფრით არ განსხვავდება შინაარსობრივი თვალსაზრისით ხელოვნური ინტელექტის მიერ ხდება გარკვეულწილად ავტომატიზირებული შეფასება, ვის ეკუთვნის და ვის არა, იმისგან რაცაც ადამიანი აკეთებს, პირიქით, უფრო მაღალი ხარისხიც გვაქვს სიზუსტის და დაცულობის მაგ მიმართულებით, რადგან ადამიანური შეცდომის რისკი არის ბევრად უფრო მეტად დაზღვეული. დაახლოებით რომ გესმოდეთ, მობილ ბანკიდან დღეს სამომხმარებლო სესხის ნაწილში 85%-ზე მეტი გაიცემა ციფრულად ავტომატიზირებულად. შესაბამისად, საკმაოდ გრადი არ უკვე წლები არის, ამას ვიყენებთ ჩვენ, უსაფრთხო არის, თუმცა გარდა დაკრედიტების ნაწილისა, ჩვენ ამას ხელოვნურ ინტელექტს ხშირად ვიყენებთ ასევე პერსონალიზირებული მომსახურების თვალსაზრისითაც. დღეს მაგალითად მობილ ბანკში თქვენ თუ ხედავთ შეთავაზებებს სხვადასხვა სახის, როგორც საბანკო, ასევე არასაბანკო ნაწილში ფასდაკლებების კუთხით მაგალითად, რელევანტური შეთავაზებები არის მომხმარებლის მიმართ კონკრეტული მომხმარებლის მიმართულებით, ან კონკრეტულ მომხმარებელს პირობითად მე მაქვს რაღაც იქ შეთავაზება და რომელიღაც სხვა კლიენტს აქვს სხვა რაღაც შეთავაზება. კი ბატონო, ზუსტად ეს არის პერსონალიზირებული შეთავაზების ნაწილი, რომელიც ასევე გახდა ამ პრემიალური მომსახურების კუთხით აღიარების ასე ვთქვათ ნაწილი, რადგან რთულია ინდივიდუალურად მომხმარებელს ათასობით შეთავაზებიდან აურჩიო ისეთი ხელით, ვის რა შეიძლება ინტერესი ქონდეს რა მიმართულებით. თუმცა მანქანური სწავლების მოდელების საშუალებით ეს ავტომატიზირებულად შესაძლებელი გახდა, მომხმარებელს შეუძლია ასევე თავისი ინტერესი დააფიქსიროს და შემდეგ მუდმივად ამ ინტერესების მიხედვითაც მიიღოს უკვე კონკრეტულად მასზე მორგებული შეთავაზებები ჩვენ ციფრულ არხებში. და ჩვენი საუბრის ბოლოს თვითონ AI რამდენად და ხელოვნური ინტელექტი რამდენად აქტიურად გამოიყენება საფინანსო სექტორში და კონკურენცია ამ ნაწილში რამდენად დიდია თვითონ საქართველოში. რეალურად ეხა ბოლო პერიოდში არის, რაც ხელოვნური ინტელექტი უფრო მეტად გენერაციული მოდელის, ასე ვთქვათ, მიღწევით გახდა ცნობილი, თუმცა წლებია საბანკო სივრცეში და საფინანსო სექტორში ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა სახის მოდელების გამოყენება ხდება, თუმცა დღეს უკვე შესაძლებლობა კიდევ უფრო მეტად იზრდება ამ ახალი გენერაციული მოდელის საშუალებით. მოლოდინი უნდა გქონდეს იმისი, რომ კიდევ უფრო უკეთესი და პერსონალიზირებული სერვისების მიღების შესაძლებლობა გახდება საფინანსო სექტორში მომხმარებლებისთვის ხელმისაწვდომობის კუთხით და ალბათ სამომხმარებლო გამოცდილების კიდევ უფრო მეტად გამარტივების და ინტუიციური, ასე ვთქვათ, სამომხმარებლო გამოცდილების მიღების შესაძლებლობა გახდება. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. წარმატებებს გისურვებთ და სიამოვნებით გიმასპინძლებთ სხვა სიახლებთან დაკავშირებით კვლავ პირდაპირ ეთერში გიორგი ვახტანგიშვილი საუბრობდა.